46 წლის ასლან ბჟანია, რომელიც ოკუპირებულ აფხაზეთში რეალ ხაჯიმბას ძალაუფლებას ეცილება, მესამე კვირა მოსკოვის ერთ-ერთ კლინიკაში მკურნალობს. ეხა ჰაიბდორ დაარაკრი აფსახეთ. ბჟანია 17 აპრილს სოხუმში საკუთარ სახლში მოულოდნელად ცუდად გახდა და მეტყველების უნარი დაკარგა. იგი სასწრაფოდ სოჭის კლინიკაში გადაიყვანეს, იქედან კი უკვე კრიტიკულ მდგომარეობაში რუსეთის დედაქალაქში გადააფრინეს. ოფიციალური ინფორმაციით ბჟანიას დიაგნოზი მწვავე ვირუსული პნევმონიაა. მისი სიცოცხლის საფრთხე აღარ ემუქრება. თანამებრძოლები არ გამორიცხავენ, რომ აფხაზური ოპოზიციის ლიდერი შესაძლოა მოწამლეს. Учитывая современные технологии, современные возможности, мы не исключаем воздействие, внешнего воздействия на здоровье Аслана Георгиевича. Мы проводим собственное расследование по причине безопасности. Мы не хотели бы говорить о подробностях. გარემოცვის მткиცებით ანალოგიური ჩივილებით მოსკოვის კლინიკაში ბჟანიას გარდა მისი პირადი დაცვის ორი წევრიც მოხდა. ამ ფაქტმა ოკუპირებულ აფხაზეთში ბჟანიას მოწამვლის შესახებ მოარული ხმები კიდე უფრო გაამძაფრა. ბჟანია ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების ფავორიტად მიიჩნევა, რომელიც ანკლავში 21 ივნისს არის დანიშნული. აფხაზებს დღემდე მწარე დახსოვთ მოსკოვის კლინიკებში ჯერ ვლადისლავ არძიმბა, შემდეგ კი სერგეი ბაღაბშის სიკვდილი. К сожалению, в нашем обществе стало привычным, когда вот так вот неожиданно политические лидеры устраняются или имеются попытки их устранения. В нашем кругу тоже, естественно, рассматриваются разные версии. Но не будем сейчас говорить о том, что может произойти, если Аслан Бжани не будет участвовать в выборах. Мы это исключаем полностью. Аслан Бжани, რომელიც 2014 წლებში უშიშროების სამსახურის უფროსი იყო, 5 წლის უკან ანკლავში ხავარდოვანი გადატრიალების და სოხუმიდან ყოფილი ლიდერის ალექსანდრე ანკობის გაძევებისთვის ხელი შეშლა ვერ შეძლო. 2014 წლის აგვისტოში ანკობის კლანს, ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებში, სწორედ ბჟანია წარმოადგენდა, თუმცა იგი გადატრიალების ორგანიზატორ არძიმბას კლანთან და ამ კლანის ფავორიტ რაულ ხაჯიმბასთან დამარცხდა. მას შემდეგ ბჟანია ყველაზე მსხვილი ოპოზიციური დაჯგუფების ამცახარას მხარდაჭერით სარგებლობს და ხაჯიმბას კლანის მწვავე კრიტიკით გამოირჩევა. Глава государства, который обещал превратить страну в территорию закона, который с пафосом говорил о справедливости и равенстве, о беспощадной борьбе с коррупцией, воровством и преступностью, стоит за такими действиями. Ту ჯანმრთელობის მდგომარეობამ ხელი არ შეუშალა 21 ივნისს ბრძოლა ოკუპირებულ აფხაზეთში ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად, სწორედ ამ კლანებსა და ბჟანია ხაჯიმბა შორის წარიმართება.